우리 가겠습니다. 점에 대니까 거기 다 쉬러 거기 왔어. 아이 내가 가겠습니다. 쉬냐 뭐 이러겠지 않아. 기과스. 달리야. 달리야. 고급이신 마들로바 달리야 디디디디 마들로바 빈타흐마리 비스클리 가모귀쩌다 하다 다구흐마라 자 임디나스 가하르불이 다 꼬마꼬필리바 롬 아이 메티리바 기데스 아세봅스 깨틀리 халхи птисқарбитро эсет гачэрбул халхс кверчи дгома дгомит эхмаребиан да сиқварулс ит танадгомит уцэвен дахмаребас ჩვენ მოგვიტანეს ფონდის დახმარებით სარესხის მანქანა, ტელევიზორი ახალი, გამათბობელი, გემრიელია? ხო. მადლობა. აი, კარგი ბიჭი ხარ. მოგეხსენებათ, ჩემი გიო არის ცერებრალური სიდამპლავით დაავადებული ბავშვი და ეკონომიურად ოჯახში ყველა სფეროში ძალიან დიდ გაჭირვებას განვიცდი და ყველანაირ დახმარებას საჭიროებს ჩემი გაჭირვებული ოჯახი.